დილონშვიდობისა. შეიძლება? როგორ ძანდებით? კეთილი იყოს ჩვენი ფეხი. დღეს გადავწყვიტეთ, რომ თქვენთან ერთად გავატაროთ დილა. ადრიან გაგაღვიძეთ, შეგაწუხეთ, მაგრამ როგორია განწყობა დილის? არაჩვეულებრივი. აი პორტრეტი მოხდა თვალშივე. პირველ რიგში. ეს ვისი ნამუშევარია? ეს გიორგი ჩალაძეა, რუსთაველი მხატვარი. ჩვენ კონცერტი ჰქონდა რუსთავში და ამ პიროვნებამ ამომიტანა ეს სურათი და მაჩუკა კონცერტის დროს. მართლა საინტერესოა. საინტერესო რაღაცაა, ძალიან ესე დამახასიათებელია მოცეკვავე ბრუნავს და ის აი რაღაც საოცარი ქარიშხალი ვისაც გამორბალასავით ანუ სისტრაფე. აი ამასაც დიდი ისტორია. ეს არის ბატონი თენგიზ უთმელიძის ნამუშევარი, ეს იყო არის ეს ადამიანი, რომელიც ჩვენთან ერთად ცეკვავდა იმ წლებში და როცა ჩვენ უცხოეთში ვიყავით, ის როგორ ასწრებდა ამის გადაღებას, არ ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ ეს 2 საათი მიდიოდა გადამული ცეკვები და ისიც მონაწილეობდა ამ ცეკვებში და როდის იღებდა ეს ვერ გავიგე. და მე მინდა განახოთ აი მისი წიგნი, რომელიც გამოუშვა ფოტო, აი ეს გამოუშვა თელი თაობა. ეს ალბომი. თელი თაობა წიგნია რა, ეს რომანტიკული ფოტომატიანე. თენგიზ და მაჩუკა მე. ისე რომ ძალიან აი აგერ თენგიზ უთმელიძეა, სუხიშვილები, ესე იგი ძველი პლეადა და ანუ მოყვარული ფოტოგრაფია იყო ეს. ბალანჩინი, ნინო კირვალიძე, ქალბატონი ნინო, ილიკო სუხიშვილი, თვითონ თენგიზ ისა უთმელიძე, ეს ფრანგი ბალეტმეისტერი, ინგა თევზა, რა ვიცი, აქ არის თელი მემატიანე რა. აი ეს ძველები გაგვაცოცხლა. ძველი მოცეკვები გაგვაცოცხლა. ეს არის რაღაც შედევრი რა. არაჩვეულებრივი რამე დაუტოვა ჩვენ მომავალ თაობას. აი ნახეთ რა ლამაზები არის თვითონ მოცეკვები. შეხედეთ ეს არის ლია ღოღელიანი, შეხედეთ რა ლამაზია. არაჩვეულებრივი ეს გაყიდვაში არის ანუ ეს. არის, კი არის გაყიდვაში. ჟურნალისტია პროფესიით და ფოტოგრაფია მომდროულად და ესეთი ფოტოები გადაიღო მე მუშაობდა კულტურის სამინისტროში ერთ-ერთი დიდი განყოფილების უფროსი იყო, ცეკვას რომ დაანება თავი და განათლების სამინისტროში დიდხანს მუშაობდა. ძალიან დიდი მადლობა მას ამისთვის. ნამდვილად იმსახურებს ის. საით შევიდეთ, საით. ეს არის მისაღები თქვენი. რა სიმამაზე და სიმყუდროვე გაქვთ. ნამდვილად. ეს ბატონი ფრიდონის პორტრეტი. არაჩვეულებრივად შესრულებული. არაჩვეულებრივად დიდებული მხატვრის შესრულებულია. ვის? თაზო ხუციშვილის. თაზო ხუციშვილის. ეს არის მართლაც დიდი მხატვარია და ჩემი მეგობარია და მითხრა რომ მინდა რომ დაგხატვოდა. ეს პირველი ვარსკვლავი რომელიც კულტურის სამინისტრო გახსნა, აი ესეთი დიზაინით გაიხსნა. და მართლაც ის არის საამაყოა რომ ნინო რამიშვილის, ქალბატონი ნინო რამიშვილის ვარსკვლავი გაიხსნა პირველად, მერე გაიხსნა უკვე სხვა ანსამბლები, რუსთავი, ემისიონი. ეს არის ფიდორისეული, აი ეს ფესტივალი ტარდება ყოველ წელიწადს ტარდებოდა უბრალოდ. აი მეგობრებმა ეს მომართვეს ეს ვარსკვლავი. ანუ ეს მეგობრების პრიზია. ჯილდო. ეს თქვენი ფოტოკოლაჟია. და კარგი ფოტო. ახალგაზრდობაში როცა ესეთი სხვადასხვა ხასიათებში რა ვიცი. თქვენში არტისტიზმის სიმძლავრეც არის, იმიტომ რომ მარტო ცეკვა და პლასტიკა. ილიკო სუხიშვილს უთხარ ერთი რატო არ სახი უკვე სახალხო არტისტი ვარ, ყველაფერი თელევიზიო მოვიარეთ და ეუბნები ბატონო ილიკო მეთქი. ერთი მე მინდოდა რომ ყოფილიყავ იმ სახიობით, თუ კი ნაგვაგიჟდა. ვაპირდათ ჩვენ. მე რამს არა, რო რას ეძახი. აი მე მინდოდა აი მაგალითად მარჯანიშვილის თეატრის ესეთი რუსთავის თეატრი. მე თამაშობ რაღაცა როლი. შეიძლება აბა კარგად დაფიქრდი. რა ჩვენ სოფლო სცენებზე ხარ გამოსული. აბა როგორ ისინი გამოვლენ, აბა გამოვლენ. ოთახში როგორც კი შემოვედი, თვალი მომჭრა აი ამ ხედმა. არაჩვეულებრივი ხედი გაქვთ ვერანდიდან და დიდი სიამოვნებით ვისაუბრებდი ამ ვერანდას და მოგიმზადოთ ვისაუბრებთ. მაშინ ჩვენ ტრადიციულად ქალების სამზარეულოში გავალთ, დიასახლისთან ერთად მოვამზადებ საუზმეს და შემოგერთდებით შემდეგ უკვე. რა, კარგი, ჩვენ დავედით მარაგაჩელი. მომზადეთ როგორი ხედია შეხედეთ ალამაზია სილამაზე. წეგან აქ ბოლომდე ვერ ამოვწურეთ, ესე ვთქვათ, ეს კუთხე და აქ ფოტოები არის თქვენი ოჯახის წევრების, განიშვილების.
ქალიშვილი ხახანს დაქორწინდნენ, კვეშვილიც აყავთ 10 თვის აგერ. ფრიდონიას ჩემშვილის შვილთან ერთად, ეს ფრიდონის შვილიშვილი, ლუკა. ეს თქვენი ქალიშვილი სერბეთში, ბელგრადში გათხოვდა, მაგრამ ჯეჯურობით აქ არიან. საქართველოში არიან და აქ ცხოვრობენ. სამზარეულოში წავიდეთ და მოუმზადოთ მამაკაცებს საუზმე. მოუმზადოთ, დიდი სიამოვნებით მომზადეთ. თქვენ უკვე ყველაფერი მოგიმზადებიათ, ანუ მე ნაწილობრივ. მაშინ თქვენ მომეთით მითითებები და მე გავაკეთებ ყველაფერს, რაც გასაკეთებელი დარჩა. კარგით, დამეხმარებით. მადონა, თქვენ რა პროფესიის ბრძანდებით? მე ვარ ბიოლოგი, მე მაქვს დამთავრებული მუსიკალური სასწავლებელი. და ამჟამად რა საქმიანობთ? 95 წლიდან საქართველოს ბერძნული კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი ვარ უკვე 17 წელია. 95 წლიდან? დიახ. ანუ საკმაოდ დიდი ხანია. დიახ. ანუ თქვენ ცხოვრობთ ამ სახლში, ბატონ ფრიდონი? ჩვენი შვილიშვილები ცხოვრობენ ცალკე სულ ყველა. მოდიან ხოლმე ჩვენთან სტუმრად. რანაირი პრობლემა არ აქვს. ქალბატონო მადონა, ანუ ბერძნული კულტურის ცენტრში რა ხდება, როგორც ვიცი, ანუ სხვადასხვა განყოფილებები არის, ხომ თუ ანუ შესწავლება ბერძნული ენის ლექციები ტარდება, ცეკვა, სიმღერა. გვაქვს საერთო საკვირაო სკოლა, სადაც ჩვეულებრივი პატარა ბავშვები ყავს 6-დან 12 წლამდე მოდიან ჩვენთან. 6-დან 12 წლამდე, 12 წლის ზემოთ უკვე თქვენთან არის. ახალგაზრდები, ესენი უკვე დადიან ჩვენთან, ანსამბლი გვაქვს, ბერძნული ანსამბლი, სადაც გვაქვს არაჩვეულებრივი პროგრამა ბერძნული. ქართულიც, ბერძნულიც. ანუ ბერძნული კულტურა საქართველოში ვითარდება და ვითარდება დღითი დღე თქვენი შემწეობით. მადლობთ. მოერევით? კი, წავედით. ავა, ჩაი, ბილეული, მოგარქვით. ძალიან ლამაზი ხედი არის აქ თქო რა ხარი. ნამდვილად უცბილეს და ერთი სული მაქვს როდის დავშვდებით და აქ ვისაუბრებთ და ვისაუბრებთ. სასიამოვნო თემებზე. კი, აი გავდივართ და მოვალთ. ბატონ ფრიდონ, ესეთი ლამაზი დილა გაქვთ, ესე იგი თქვენს მეუღლესთან ერთად ყოველ დღე? სუფთა ჰაერზე, აივანზე საუბრობთ ხოლმე ალბათ ჩაის მიერ. ესე იწყება დილა, ესე იწყება და მე სულ ფიქრობ იმაზე, რომ სწავლე რეპეტიციაზე და რა თელევის გეგმებს ევზადები. როგორი რეპეტიცია ჩავატარო? მოვიტანეთ. საინტერესო იყოს ეს რეპეტიცია. სანამ წავალ, ჩემ მეგობრებს ურეკავ, მესაუბრები და რა ვიცი. ბატონ ფრიდონ, ეხლა თქვენს ანსამბლს რა გეგმები აქვს ამომავლად? სადმე გასტროლს ხო არ აქვს? ეხლა როგორ არის? ისეთ ჩვენ მივდივართ ცეკვის ანსამბლი თურქეთში. ერთი კონცერტი გვაქვს, გამოდივართ სამსუნში, ოპერის თეატრშია კონცერტი და მართლაც ის არის უჩვეულო რამეა ჩვენთვის, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის დავდივართ სიმღერა და ცეკვა და ეს არის ერთი კონცერტი, ალბათ კიდე ხშირად იქნება, იმიტომ რომ რაღაც ესე მიდის საქმე, რომ ჩვენს გვაქვს ჩვენი პროგრამა, მომღერლებს თავის პროგრამა და თუ იქნება ერთად გამოვალ, თუ რა სალსალკი გამოვალ. ისე რომ ყველა იმას ვერ გებით. შეიძლება პატარა ჯგუფი წავიდეს, შეიძლება მთლიანი დასი წავიდეს. აი ესეთი ის არის რა, ესეთი ანსამბლია რა, რომ ყველაფერში შეიძლება გამოიყენო რა. უმრობ რომ კალოზე შეგვიძლია გამოვიდეს, ეს კალოზე. და იქ ჩავატაროთ კონცერტი. თეკლა მოკლედ შეიძლება. მოვიტანეთ სტორტი. დილის საუზმე კი არა, მე მგონი ის არის. დაბადების დღეს. დაბადების დღე ხო არ არის ვიდრეს. არა. ბატონო ფრიდონ, ანტენ გასტროლზე ყოფილიყავდნენ. აი დილოსთან დაკავშირებით რამე. გასტროლის. არა იდილიური თუ გადაგხდენიათ რამე. მე პირველად მინდა დავიწყო სულხიშვილის ანსამბლი, რომ აი იქ იყო მართლაც ესეთი გასტროლები, მაშინ ესე არ იყო როგორც ეხლა 2-3 კონცერტით მიდიან. აი ჩვენ გქონდა 120 კონცერტი ეს ერთ გასტროლზე. ოლიმპიაში გამოვედით ერთხელ 8 კონცერტი მივეცით, ოლიმპია ეს არის ეს ესტრადა იქა, ფოლკლორს არ უშვებენ და 8 კონცერტი ზედიზედ აქ ჩავატარეთ ჩვენ ერთ ჩასვლაზე, მეორე ჩასვლაზე 12 კონცერტი და ეს სხვადასხვა
ჩვენი აფიშაც არის გაკრული ოლიმპიაში და მონღოლები გამარჯვება შალნას ნაური დაკპატიჟა შალნას ნაურმა თავის კონცერტზე უყურეთ მე დაკპატიჟა თავის საკუთარ ბარში მთელი ღამე ვიყავით პარიზში როგორია მიშელ ლეგრანის ძალიან ესეთი საინტერესო ამბავს მოყვება იმაში ვართ რა ქვია ახალ ზელანდიაში მავრები არიან მავრები და ჩავფრინდით თუ პირველი სუხიშვილი ჩამოვიდა ხო და საელჩო დაახვდა რაღაცა და უცბად ხედავთ რომ აი ის მავრები არიან სულ ტიტულები ფარები შუბები უჭირავთ ხო და ესე არის კაცჭამია გეგონება ნახდათ რა მე მეგონა და სუხიშვილი წინ და ჩვენ მიყვებით რომ ჩამოვიდა როცა ესენი როგორ მოდიან ისე უნდა და შევჭამოთ შეგონაში ის ბატონელი რომ თეთრი პერი დაედო ხო და მე ახლა ეს ყველაფერი იყო მომზადებული რა და საერთოდ ყოველთვის რაღაცა დაფრა თუ რაღაცა მიცეს და უთხრეს ილეალეში ისო გადააგდო და გაჩერდები მართლაც გადააგდო ეს ისო და გაჩერდა სულ და გაჩერდა და გადავრჩით და ჩავჭით და წავედი ეხლა მივედით სასტუმროში მივედით და რა ქვია ავიტანეთ ეს ჩვენი უბრალოდ დავაწერეთ ნომერში ვართ ეს ყველაფერი ჩვენი ბარგი აიტანეს და ვიტყვეს ჩამოდით რესტორანში არის სადილი ჩამოვედით სადილზე და ვხედავთ რომ არ იცი როგორი მუსიკაა და როგორი ჯაზმენები ზიან იცი აი ლეწავენ ყველაფერს საოცრება ვინ არიან ესენი მიკითხეთ აი ისინი იყვნენ ვინც იმ დაკვდა ეს ტიტულები ისინი და მე ესენი ხო ესენი იყვნენ ეს არის ჯგუფი რომელიც ესეთი დიდოსტატები ან ცეკვა ღერიან აი ამათ მოი ჩვენ გაგვართვეს და ესეთი რაღაცებიც არის როცა რაღაცა გვიხარია და ასეთი დიდი შრომის შემდეგ მართლაც ძალიან ისეთი ადგილებზე დავდივართ ისეთი ექსკურსიები თელი მსოფლიო მოვიარეთ რა არ ვნახეთ სად არ ვიყავით ეს ესეთი ერთჯერადი კი არ იყო მაგალითად ინგლისში რო ვიყავით რამდენჯერ ვიყავით ესეთი ინგლისში აი 5ჯერ 6ჯერ ვიყავით და სანდერლენდში იყო დაძმობილებული ქალაქები თბილისზე და საქართველოს ქუჩა დაარქვეს ჩვენი ანსამბლის ხატვით ანუ ეხლა არსებობს ეს არის საკა ჯორჯიან სტრიტი ბატონო ფრიდან საკმაოდ ადრეული ასაკიდან დაიწყეს ცეკვა საიდან გაგიშლა და მე ახლა ამას ყოველთვის ვიძახი და ეხლა მინდა თქვა და არასდროს არ წინდება ამის თქმა და ძალიან ამაყათო ამბობ მე მყავდა დედა იყო ჟვანია მეგრელი ქალი ნადია ჟვანია და ეს იყო როგორც აბაშიდან ონტოფა სოფელი და ესეთი ჟვანები გარეგულად ძალიან ლამაზები იყვნენ და არიან ეხლაც და დედა ჩემი ცეკვავდა ეს იყო თვითი დოკუმენტი აზნაურიშვილი იყო აზნაურიშვილი ნახევ აზნაურიშვილი ხო და დარაჩუნოთ ლამაზად ცეკვავდა ხო და იმას უნდა რომ მე ცეკვა ნუ პატარა ვარ ბავშვი და პირველი ილეთი და ვინც ცეკვის სიყვარული ჩამიარგა ეს არის დედაჩემ მასალა ისეთი რთული გასმა რომელსაც ეხლა მე გავაკეთო ზოგი მოცულობა ვერ გაიმეორეს აი ეს გასმა ვისწავლე ძალიან პატარა არა ამას ვაკეთე და თვითონ ისეთი შემართებით ცეკვავდა ეს მეგობრები ყავდა ძალიან პროფესიონალი იყო თუ მოყვარული ან თვითნასწავლი თვითნაბადია მოყვარული იყო იქ გამოდიოდნენ ასეთი რამეები იყო ადრე სოფლები გამოდიოდნენ საღამოები ჯარიანობას ეძახდნენ და ცეკვავდნენ ღეროდნენ და იქ იყო ძალიან ესეთი ცნობილი მოცეკვავე რა თავის რაიონში კარგად ულამაზესი ტანი ჰქონდა და ძალიან ესეთი ქალი იყო და იმას ისე უყვარდა ქართული ცეკვა რომ უნდა რომ მე მეცეკვავ რა იცოდა ეხლა მე ესეთი მოცეკვავე გამოვიდა და თქვენ უნდა გენახათ ის რომ პირველ კონცერტს დაესწრო და მე უკვე სუხიშვილის ანსამბლში ვარ და ეს სოლოები შევასრულე ესე იგი სიხარულის ვერ გავაჩერე ისე პიროდა ხო არაჩვეულებრივი გუნების ქალი იყო ხო და მე ეს ამაყებოდა და ესე იგი პირველი მასწავლებელი ცეკვის ეს იყო დედა და ბატონმა ილიკომ და ქალბატონმა ნინომ როგორ აღმოგაჩნდა ტარდებოდა ვენაში ფესტივალი იყო კონკურსი და კონკურსში აი ეს მე დაამთავრე სასწავლებელი სადაც ყავდა არაჩვეულებრივი მასწავლებელი ხელოვნების სამსახური მოღვაწე ავთანდილ თათარაძე აი ეს იყო მართლაც დიდოსტატი ისეთი პედაგოგი იყო ეგეთი პედაგოგი მე მგონი საქართველოს რამოდენიმე თუთებზე ჩამოსატყუალ იყვნენ ისე მან შემასწავლა ყველა ის ცეკვები რომელსაც მე ცეკვავდი სუხიშვილის ანსამბლში აი რომ დავიწყე სუხიშვილთან მე უკვე ნელ-ნელა მომწეს ის პარტიები რომელსაც მე სულ ვასრულებდი მე ცეკვავდი თელ პროგრამას სუხიშვილის ანსამბლში და
კიდე ცეკვავდი სულ სოლოებს, აჭარული სოლო მქონდა, მოხეურის ცეკვავდი, მე და ჩემი პარტნიორი ჯემალ ნავრუზაშვილიც ერთად მივედით ანსამბლში. არაჩვეულებრივი მოცეკვავი ძველი თბილისი, ეს იყო ერთი ცეკვა, რომ სახასიათო ლელო, რა ვიცი, რამდენი რაღაცა ფარიკაობაში ცეკვავდი მე. სოლოების გარდა, ანუ მასაშიც სოლოების გარდა ყველა და ეს ყოველი რა თქმა უნდა უდიდეს შრომასთან იყო დაკავშირებული, ანუ ძალიან დიდი შრომა მქონდა, ისიც რა, ესე გლადიატორები ვიყავით რა. აი გლადიატორები, უშედი ვიწყნა მიდიოდა, ნა ეს კალბატონი ნინოც უშედი იყო, აი ეგეთი კალბატონი, აი უშუალოდ თავისი ხასიათი, თავისი როგორი შრომელი იყო. ბატონებთან ძველი ფოტოები თუ გაქვთ რამე, ანუ კალბატონი ნინოსთან, ბატონი ილიკოსთან ერთად, ან ალბომი ხომ არ გაქვთ რამე? შეიძლება გამოვიტანოთ? რა თქმა უნდა. გამოვიტანოთ. მე მოგიგებთ. ბატონ ფრიდო, დილას ბატონ ილიკოსთან ერთად საუზმის პატივი ხომ არ გრგებია? აი ეგლა იცით რა, ძალიან გურმანი იყო. ხო და მოხდა ესე ერთხელ მოსკოვში წავედით ერთად. არ იყო ანსამბლი, კი არა, მარტო მე და ბატონი ილიკოსა მე წამიყვანა. ძალიან უყვარდი რა, როგორც შვილი ისე უყვარდი, ძალიან ესე იყო ჩემს მიმართ და მითხრა წამომღები, მარტო მივიდივარ მოსკოვში და წავედით. ცხოვრობდით სასტუმრო მოსკოვში. პოპულარული იყო ილიკოს სოფიშვილი, უმაღლეს საბჭოს დეპუტატი იყო და ეკეთა ესა თავისი ნიშანი და რომ მიდიოდა სადაც შევდიოდით, გიждდებოდნენ ისე უყვარდა დილიაელი, ჩილიაელი, შეფერებოდნენ და მართლაც არაჩვეულებრივი ადამიანი იყო, არაჩვეულებრივი ეს აი იცი როგორ რაღაცა თავისი აურა ჰქონდა, ღიმილი, მისალმება, თბილი, უთბილესი ადამიანი და ძალიან კეთილი ადამიანი იყო და ძალიან უყვარდა თავისი თანამშრომლებს. მოცეკვავებზე გიждდებოდა, ძალიან უყვარდა. აი ესეთი ის ჰქონდა, აი არ იყო ძალიან ძლიერი მოცეკვავი, მაგრამ წაყვებოდა რაღაცა საქმეს უკეთებდა და აი ესეთი მოცეკვავი არ ამყავს. ეს არ იყოს ანსამბლი დაიშლება. და უკეთებდა ყველა საქმეს, სადაც იყვებოდა. ილიკოს სუხიშვილის და ნინო რამიშვილის გაკეთებულ საქმე დღესაც აი ის მატარებელი მიდის რა, არ ჩერდება. იმდენი იმპრესარიები მოისწრიდა, იმდენი საქმე აკეთა. მართლაც ეს იყო მაშინ იმ დროს, აი ანსამბლის გასვლა ქართული ესე ჩვენი დასის ძალიან ძნელი ურთულესი. ეს გასტროლზე ხარ ეს არის ლონდონში, ეს ვისკის ქარხანაში. ვისკის ქარხანაში. Black and white ის რო არის ყატარა, შავი და თეთრი. აი ეს არის ვისკის ქარხანა, სადაც მთელი დასია. ეს მოცეკვავია. ჯორა ჟიბლაძე ესა, ეს ძველი პლეადა, თენგის უხიშვილი და ეს არის ინგლისის იმპრესარიოს მეუღლე, ესეც მე იმპრესარიო გახდა. შეხედოთ როგორ ლამაზი ბიჭები არიან და ბატონი ილიკო დილას საუზმო უყვარდა, კაი რაღაცებისა და ვართ აი ჩვენ ნომერი გათენდა და მეუბნება რომ წადიშვილო შედი რესტორანში და მოამზადებ და მე მოვალე რა. მე ვთქვი ეხლა იცით როგორი დროა, როცა რესტორანი უკვე იყო როგორც სასადილო იქა. ფასებს ვიძახი, იაფი იყო დილას და ძალიან დიდი რიგები იყო. და იქ არის იმხელა რიგი მეთქი ლალისტე, მე რო წავალ, ვინ შემიშეკ, პატარა ბიჭი ხარ. აგე გორა ხედავ ჩემ პიჯაკს. პიჯაკს ვერ ხედავ, მე ვთქვი რომ ხედავ. ჩაეცვიგა. აბა არ შეგიშვებენ, ეს ის ხوارი ის დეპუტატია. როგორ? ხოდა მე ჩავისვი, ჩავძვერი შიგას დიდი. მე დილაში დამიჭერე, ეს გაიგო, ეს თქვენი გულში. ყალბი ორდენი. მე სადავარ, მე აქ არა ვარ, რა დაგიჭერა, წადიო. ხოდა მივედი მარტო ამ რიგმა გაიწია და შევედი და მოვიტანე, რაც კი იყოს ესე დილის საუბარი. იქნი და დაწყების. შემოვიდა ღუბა რას მიჟებია ციფული კულტურის სამინისტრო ფურცევა იყო მინისტრი მაშინ იმან გამოიტანა დადგენილება ჩვენ მიგვენიჭოს აკადემიური ანსამბლის წოდება. მე მივედი დილა ცოტა ადრიანე ილიკოს სუხიშვილი დამხვდა. გამარჯობა შვილო, როგორ ახლა, როგორ კარგად, ეს გახარებულია რომ აკადემიური ანსამბლი გახდა. ხოდა მეუბნება ეხლა რომ მოდიოდი შენა შვილო შენ მეზობლებს რა უთხარ, სად მოდიხარ? მე ვუთხარ ანსამბლში მოდივარ, სად მოდივარ? ანსამბლში მოდივარ, მე ვუთხარ, აბა კარგად დაფიქრი, სად მოდიხარ? მე ვუთხარ ანსამბლში, სად მოდივარ? ნუ შენ მე მგონი აფერ გესმის. ვერ გავიგეთ ასე.
აკადემიური ხო გახდა ანსამბლი და მე უნდა უთხრა რომ აკადემიაში მოვდივარ აკადემიაში მოდიხარ შვილო აკადემიაში ო მე ვთქვა აკადემიაში მოვდივარ აკადემიაში მე ვინა ვარ აკადემიკოსი არა ხო მე ვინა ვარ ეხლა მივხვდი რომ უნდა უთხრა აკადემიკოსი მაგრამ არ მეუბნა და გაბრაზდა შენ ეხლა შვილო მარლა თუ არა ყველაფერთან ერთად საოცარი იუმორი ცეკვავენ ხო პატარა უშეშიც ცეკვავს ჩემი აი ვინც ცეკვავს ჩემი შვილი ლუკა ყავს კიდე პატარა და თორნიკე არის დილფროსი და თორნიკე არაფერი არ აქვს საერთო ცეკვას და ლუკა ცეკლა რაღაცა გონები აღარ უნდა ცეკვოს მაგრამ მე მგონი რომ ფრიდონი არ მეღალატებს ის გაყოლბო ფრიდონიკო გაყოლბო და მე მგონი რომ შემცვლის მე მინდა რომ შემცვალო მე როგორც ვიცი თქვენ ხართ ერთ-ერთი წარმომადგენელი რომელიც ანუ ბერძნულმა დიასპორამ დაგასახელოთ გიგა საპატიო ბერძენი მსოფლიო დიასპორების ეს წოდება მომანიჭეს უკვე 5 წელია მსოფლიო მასშტაბით 5 ესეთი ქალბატონი არსებობს მსოფლიოში და ერთ-ერთი ქალბატონი მათონა ბრძანდება და ვიღო ვართ ქუთაისში დილის კონცერტია და ილეალიში მეუთხარი რაღაც მომივიდა თავში ფანტაზია რა რომ ეს კი მინდა რომ ვითომ არღანს უკრავ რა და ეს მინდა რომ გამოვიდე და ვიცექო ესე და ვერმე ილეალიში ეს დილის კონცერტია გიხვეწებ მეუთხარი გამიშვიმეთ ერთი მე არღანს დავატრიალებ ესე დავდგები არის სურათშიც არის მაგა ხო და თქვენი იმპროვიზაცია რო შეგეწანათ და არღანს და მეუთხარი ჰამლეტი იყო ეგრეთი მე გამოდა და ის მეუთხარი მაგრად არღანს და ის გააკეთებს ამას და მე ამას იმიტაციად გავაკეთებ არღანს შენ შვილო აგრა დუხანი კი არა მეუთხარი გაილი ჩამოხდა დილის კონცერტი უყვარდი მაგრამ დილის კონცერტი არ მოგეწონოდა და მე მოხსნა კარგი აბა მიდიდი გადი გავედი და ეუნები ქუთაისზე გაგიჟდე როგორ მოეწონა თუ არღანი მაყურებელი ამოვიდა და კითხულს სად არის არღანიო არღანი სად არის ნუ ეგლა არღანი საერთოდ ანუ იმიტაციას აკეთებდით მე ვაკეთებდი ამას ანუ და ის გამოდია და ის უკრავდა მუსიკა ესეთი ქაჯეთის ციხის აღება და თუ არ ვწდები ეს იყო მართლა სპექტაკლი აქ იყო ეს ვეფხის ხაოსის სამე იუბილეი იყო და გადაიხადა თბილისმა გადაიხადა მოსკოვში დიდ თეატრში გამოვიდით და მე ერთი კვირის მანძილზე ლონდონის ალბერტ ჰოლში ანსამბლი გამოვიდა წარმატებით ერთი კვირის მანძილზე მიდიოდა ეს სპექტაკლი მართლა სპექტაკლი იყო ეს იყო სანახაობა მე ვიყავი როლი მქონდა ფრიდონი თქვენ თავს თამაშობთ არიელი იყო რა ქვია თენგის უცნელიძე რომელზეც მე თქვენ გითხარით და ავთანდილი იყო თენგის სუხიშვილი აი ეს სამნი ვიყავით გმირები ხო და აი ესეთი დიდი წარმატებით ჩაერა და მე გული წება რომ ეს არის გადაღებულია და არც ესე რო აღადგინონ ეს დიდი რამე იქნება გმირები აქავართ და ჩვენ ვიცი ჩვენი პარტიები და რა ვიცი თუ აღადგინეს ჩვენ ჩვენ შევასრულებთ ეს აღალგაზრდებს თქვენ აღარ ცეკვავთ ხო ეხლა მე აღარ ცეკვავ მე ვარ ანსამბლში რუსთავი მიმყავს ეს რეპეტიცია და ყავს კიდე პატარების ანსამბლი ამას ქვია რუსთავი 2 რუსთავი დავარდით შეიძლება პატარები დიდი 72 წლის ხდები 24 ოქტომბერს მალე მოვა ხო 72 წლის ასაკი ეხლა როგორი კომპლიმენტი გაგიკეთეთ ახალგაზრდის არის ცეკვა ახალგაზრდულმა გამოვიდეს სცენაზე მინდა რომ ჩემმა ფრიდონმა რომელიც მართლა ძლიერია იმა გააგრძელოს ჩემი გზა და ეს ჩემთვის სასიხარო რო უყურებ გახარებული ვარ როცა ის და სულ მეკითხება როგორ იცეკვე როგორც არაზოს არ არის კმაყოფილი ხანდახან ტირის ხო იცი როდის ეკოს იმდენად არ მოწონს თავის და ბიჭო გაჩერდი რა გატირებს და ტირის და მეორე დღეს რომ მოვა რას რეპეტიციას უნდა ნახო მე წოდები რო გაჩერდი წადი ჩემ თემასთან კარგი ესეთი მოხდა ესეთი შემართება მე მინდა გითხრათ რომ მე რო ვარჯიშობდი ერთ ადგილე ავირჩია და იქ გასმას ვაკეთებდი გასმას გაწვდა ეს ადგილი გასმებისგან გაწვდებოდა იმდეს ვაკეთებდი და რამიშვილი რომ იყურებდა ეუნებოდა ილიკო
გააგდე დარბაზიდან. მაგას ჭლექი დაემართება. არაფერი არ დაემართება, ნუ გეშინები და. და ესეთი სიყვარულით იყო ჩემს მიმართ და მართლა ძალიან შრომატევა და ცეკვა ქართული არის ძალიან ურთულესი შესაძლებელი. საყურებლად არაფერი არ. ეხლა იტყვი რომ შემოუარა ბიჭმა გაუსვა და წაიყვან ხალი და დამთავრდა. ეგრე არ არის, ეს არის ურთულესი, ეს არის სიყვარულის პოემა. მე ასე ვიტყოდი რომ ეს არის ნესტან დარეჯანის და ტარიელის სიყვარულია ჩადებული მაგ. 3 წუთნახევრიან ცეკვაში რამოდენიმეჯერ ტაში წდებოდა გასმაში და ესეთ თეატრებში როგორც ლასკალა და ესეთი ეს უკვე დიდი წარმატებაა ცეკვის. ბატონ ფრიდონ, თქვენ ხართ ამ ყოველფრის ცოცხალი მემატიანე შემსრულებელი, თქვენ ხართ ისტორია და დარწმუნებული ვარ კიდევ უამრავი ისტორია გაქვთ მოსაყოლი, მაგრამ ძალიან დიდი ხანი შემორჩით. თქმა და რეპეტიციაზე ვარ ბატონ ფრიდონ. სამთავრობო უნდა დაგემშვიდობა სამწუხაროდ. ეხლა მე ეხლა მართლა თრეჩქარება, იმიტომ რომ 50 ალესი მოსიყვარულე გაიგება რეპეტიციიდან და მე მიჩვეული ვარ დროზე მივიდე. მე მინდა დიდი მადლობა გითხრათ რომ მოგზავნით ჩვენთან. იყო ძალიან სასიამოვნო ახალგაზრდები ხართ. იგი თურმე მადლობა თქვენ ესეთი ძალიან საყვარელი ადამიანები ხართ და ძალიან შემიყვარდით. ისე რომ მომავალში შევხვდებით ალბათ. მოდი დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს. აი ესეთი დილა გავატარეთ ბატონ ფრიდონ სულაბერიძესთან და მის არაჩვეულებრივ ულამაზეს მეუღლესთან ქალბატონ მადონასთან ერთად გემშვიდობებით მომავალ გადაცემამდე. ნახვამდის.